მინებძვის მთავარ ეპისკოპოს ზენონს სასულიერო პირი ასახელებს პატრიარქის მოსაყდრესა და ივანიშვილის მოკავშირე ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილს. მეუფე ზენონი ამჟამად ლონდონში ცხოვრობს. არსებობს რამდენიმე წყაროს ინფორმაცია, რომ საპატრიარქოს მთავარ ეპისკოპოსისთვის ეპარქიის მართვის შეჩერება სურს. მთავარ ეპისკოპოსი დაბარებულია საპატრიარქოში, მაგრამ უცნობია ჩამოვა თუ არა საქართველოში ან როდის. ზენონ იარაჯული, სუსის თვალთვალის მსხვერპლია, აღმოჩნდა, რომ სასულიერო პირის ცხოვრება სპეცსამსახურები ინტენსიურად აკვირდება. Მტკიცებულებები სუსის კრებსებშია. Გააკეთა თუ არა საპატრიარქომ განცხადება დღის ბოლოს მაინც. გიორგი კიკაბიძე მოგუყვება. Გამოშვების დაწყებამდე ჩვენ ჰქონდა კომუნიკაციის მცდელობა საპატრიარქოს წარმომადგენელთან, თუმცა დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე არც სატელეფონოს არ პასუხობს და არც მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს. თუმცა მეუფე ზენონის ბრალდებები არის საკმაოდ მძიმე და ახლა საქართველოს საპატრიარქოზეა დამოკიდებული რა პასუხს გასცემს მეუფე ზენონს საქართველოს საპატრიარქო. Მაღალი იერარქია ასახელებს კონკრეტულ პირებს თუ ვისი მხრიდან აქვს ადგილი შეთქმულებას. Ის ამბობს, რომ არსებობენ კონკრეტული პირები, რომლებიც აიძულებენ პატრიარქს, რომ მოხდეს მისი ჩამოშორება დიდი ბრიტანეთის ეპარქიიდან. რატომ სურთ მეუფე ზენონის გაგდება დიდი ბრიტანეთის ეპარქიიდან, ხელისუფლებასთან დაახლოებულ იერარქებს და ასევე ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილს? დეტალებს უკვე სიუჟეტში გიყვებით. Მეუფე ზენონი ფორმულასთან იმუხდა მთავრებს და ივანიშვილთან დაახლოებულ ბიზნესმენს ასახელებს, რომლებსაც დიდი ბრიტანეთის ეპარქიიდან მისი გაგდების სურვილი აქვთ. თუ კი საპატრიარქოში ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებენ, არ არის გამორიცხული მიზეზად მრევლის ნაწილის ბრალდებები და უკმაყოფილება დაასახელონ. თუმცა ამ ყველაფრის უკან სხვა დეტალებიც იმალება. მეუფე ზენონი ერთ-ერთია, რომელმაც მეუფეშიოს არალეგიტიმურობა კანონიკური სამართლით დაადასტურა, რაზეც სავარაუდოდ პატრიარქის მოსაყდრე ძალიან გაბრაზდა და შურისძიებაც გადაწყვიტა. Ak მიმდინარე პროცესებთან, აი ამ დესტაბილიზაციასთან, რომელიც ჩვენს ეპარქიაში წარმოიშვა, კავშირში არიან მიტროპოლიტი დიმიტრი შიოლაშვილი, მიტროპოლიტი შიომოჯინი, ასევე მევასახელებ მიტროპოლიტ ანდრია გვაზავას, დეკანოზ ჯაღმაიძეს და პროცესში, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ჩართული არის ბიზნესმენი ჩხარტიშვილი. Არის ორი დიპლომატი, რომელსაც განგი ვარ გავასახელებ, ნუ ერთს შემიძლია დაბეჯითებით თქვა, რომელიც სამწუხაროდ ამ პროცესში არის ჩართული. ზენონ იარაჯულს საპატრიარქოში დიდი ხანია იბარებენ. დმანისისა და აგარაკ ტაშირის დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის მთავარ ეპისკოპოსი ამჟამად ლონდონში იმყოფება. ის აქამდე აცხადებდა, რომ საქართველოში დაბრუნებას არ აპირებდა. მიზეზი სუსის კრებსებია, რომლითაც დასტურდება, რომ სასულიერო პირს წლების განმავლობაში უთვალთვალებდნენ. Სასულიერო პირები ნამდვილად ფაქტიურად ზეწოლას ახდენენ პატრიარქზე უკვე დიდი ხანია. Არის ჯგუფი, მთავრების რაღაც ჯგუფი, რომელიც ძალიან მონდომებულია, რომ პატრიარქმა მიიღოს რაღაც გადაწყვეტილება, რომელიც ნამდვილად არ იქნება კანონიკურად გამართლებული. Მე რატომ არ ჩავედი საქართველოში დღემდე ეს მეპირები პატრიარქს ვაცნობენ და ეს საკითხი არ არის ამოცულული, მე არ მითხავს პატრიარქისთვის, რომ არ მოვდივარ. Ზეწოლა ხდება ჩვენზე, ზეწოლა ხდება პატრიარქზე. მეუფე ზენონი პროკურატურამ სუსის კრებსების საქმეში დაზარალებულა ცნო, თუმცა როგორც ცნობილია, სასულიერო პირი საგამოძიებო უწყებასთან თანამშრომლობას არ აპირებს და კონკრეტული პირების დასჯას ითხოვს. ნაცვლად იმისა, რომ მღვდელმთავრების ნაწილი მეუფე ზენონის მოთხოვნას შეერთებოდა და ამ თემაზე ღიად ესაუბრათ, მათმა ნაწილმა ღია დაპირისპირება ამჯობინა. Patrick Verasudes veraun vera aizulebs ro raime gaaktos. Ase ro es arasori ganzkhadeba, ratkma unda. Rat sheekheba eparkhiaze chamushorebas, es zalen madvilat mogvardeba es sakitkhi zalen adbot gairkveva tu meupe zenoni moakhirkhebze chamovzandeba sakartvelosh. Isits ki shemtavozet ro utskhovechis sadme moekherkhebina chamosla romelime kveqanashi, magram ver shezlo. რამდენიმე თვის წინ ცნობილი გახდა, რომ მეუფე ზენონს პატრიარქი იბარებდა. ამის საპასუხოდ კი სასულიერო პირმა დიდი ბრიტანეთიდან წერილი გამოაგზავნა, საიდანაც ირკვევა, რომ მეუფე ზენონი შეწუხებულია საქართველოში მღვდელმთავრების იმ შეკრებით, სადაც მასთან დაკავშირებით იმჟელეს. ირკვევა, რომ დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის ეპარქიაში არსებული უთანხმოება წმინდა სინოდის წევრებმა მეუფე ზენონის გარეშე განიხილეს და მხოლოდ იმ სასულიერო პირს მოუსმინეს, რომელიც მღვდელმთავარს უპირისპირდება. საუბარია სასულიერო პირზე, რომელსაც მეუფე ზენონმა მღვდელმსახურ ების უფლება შეუჩერა. Მე როგორც ვიცი უკვე მიაღებინეს ეს გადაწყვეტილება კულისებში ამის ჩუმად რაღაც განცხადების თუ ბრძანების ხელმოწერა და გამზადება პატრიარქის რა თქმა უნდა ეს უკანონობაა.
minimum unda ceasuliqo rjulis kavensan akhma tu meupe archamovida delegatsia gudeltavrebisa britanetchi ai eseti gaugebroba eseti kaosuri martoloba sapatriarkoshi ratkva unda patriarkhis misi uzlurebisa da misi sabchota mentalobis gamo მეუფე ზენონი ამტკიცებს, რომ სასულიერო პირებმა ეპარქიაში წმინდა სინოდის წერობისა და ვარონ ჩხარტიშვილის მითითებით მის წინააღმდეგ დემარში დაგეგმეს, რაზეც შესაბამისად იმოქმედა და სასულიერო პირები დასაჯა. ამ და სხვა პროცესების გასარკვევად მეუფე ზენონს საქართველოში დღემდე ელოდებიან. სამშობლოში ჩამოსვლა სასულიერო პირი არ გამორიცხავს, თუმცა როდის უცნობია. არ არის გამორიცხული ისიც, რომ საპატრიარქოში უკვე ჰქონდეთ მიღებული გადაწყვეტილება, თუ ვინ უნდა ჩაანაცვლოს მეუფე ზენონი. თეოლოგების ნაწილი ფიქრობს, რომ მცდელობა საქართველოს ეკლესიის რუსეთის ეკლესიის ფილიალად გადაქცევა და ამის ერთ-ერთი მაგალითი მეუფე ზენონის წინააღმდე გაგორებული კამპანია. Მეუფე დიმიტრი გახლავთ ციანიდის სკანდალის ერთ-ერთი მონაწილე, ხოლო მეუფეშიო ის მინც ციანიდის სკანდალით ყველაზე მეტად ისარგებლა. ჩემთვის გაუგებარია, რომელი გუარა მამფალი ვანო ჩხარტიშვილია, რომ ასე აქტიურად ერევა ეკლესიის საკითხებში და თავისუფლებას აძლევს, ხან პატრიარქის გადადგომის საკითხები განიხილოს და ხან კიდევ ეპისკოპოსების ეპარქიებიდან განრიდების საკითხი. დღეს ვითარება ეკლესიის გარშემო და ქვეყნის გარშემო შეიძლება დახასიათდეს მხოლოდ ერთი სიტყვით: შეთქმულება საკუთარი ქვეყნის და ეკლესიის წინააღმდეგ, რომელშიც მონაწილეობენ როგორც სახელისუფლებო ძალები, ასევე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მართველი წრეები. მეუფე ზენონი ამტკიცებს, რომ მას ოფიციალური წერილი პატრიარქისგან არ მიუღია. ფორმულას ინფორმაციით წმინდა სინოდში მეუფე შიოს და მეუფე დიმიტრის პოზიციას მღვდელმთავრების ნაწილი არ იზიარებს.